გამარჯობა. იცით, პირბადეს ყიდულობს მოქალაქე და როგორც ვიცი, ეგ კანონდარღვევაა და როგორ მოვიქცეთ? რა მისამართი აგვირეკავთ ხალხს? რუსთაველის გამზირზე ვარ. კარგი, რუსთაველის გამზირზე დაახლოებით რა ნომერში ხართ? გალერეის წინ ვართ და პირბადე უკეთია ქალბატონს და გრიპი არა აქვს მე მგონი. გამოვუშვებთ ხო ჯგუფს? დიახ, რა თქმა უნდა. კარგი, რა თქმა უნდა, აბა რა, პირბადით დადის ქალი და არ უნდა გამოუშვათ, უნდა გამოუშვათ. მომისმინეთ ქალბატონო, მაინტერესებს საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე თუ დაგიკავშირდებთ. კი, საჭიროების შემთხვევაში ამ ნომერზე დამერე. ვიკა ბუკია. კარგი, რომელიმე აფთიაქში ხართ ახლა ქალბატონო ვიკა? აი, კი, აი აფთიაქთან ვარ ახლოს და იქ იყიდა პირბადე. რომ მარტივად მოვიდეს პოლიცია. ანუ კიდევ ერთი მინიშნება რომ იყოს მისამართის ნაწილში, რომელი აფთიაქია? ისე აქ არის, მაგრამ არ მეხმარებიან და არ ვიცი, იქნებ გადასცეთ. აქ არის უკვე ეკიპაჟი. აი, აგერ პოლიციელები დგანან, დიახ, დიახ. გასაგებია, კარგი. მოკლედ პოლიციელები დგანან და პოლიციელები არ აქვთ რეაგირება პირბადეიან ქალზე. ხო უნდა დალუქონ, მოხსნან ეს პირბადე და დალუქონ და არ შვებიან. კარგი, ქალბატონო ვიკა, მე თქვენს ინფორმაციას გადავცემ აუცილებლად შესაბამის სამსახურში მდგომი რეაგირებისთვის. მადლობა. ნახვამდის.